მშვიდი გარემო რო იყოს და ალბათ აი შე რო შეხოდა რო იგზნობს იმ შვიდეს. კარგი იქნებოდა თუ იქნებოდა წიგნების ელექტრონული ვერსიებიც. ხშირად ხდებოდა ხოლმე. კორეის დიდი უზარმაზარი ბიბლიოთეკა ზუსტად ასეც ვისურვებდი ახალციხეში. ეს ახალციხის ჭალებია. ამ შვიდ და ლამაზ გარემოში ახალგაზრდების საყვარელ წიგნებსა და სასურველ ბიბლიოთეკაზე სასაუბროდ ხვდებიან. აღწერენ თუ როგორი ბიბლიოთეკა სურთ, ბევრი თანამედროვე და იშვიათი წიგნით, ელექტრონული ვერსიებით, აუდიო წიგნებით, სამეცადინო და მოსასვენებელი სივრცეებით. თანამედროვე ბიბლიოთეკა ალბათ უნდა იყოს ლამაზი დიზაინით, ხის თაროები, დალაგებული წიგნები, უნდა იყოს გამოყოფილი დასჯდომი ადგილები, სადაც შეგიძლია დაჯდე და იმეცადინო. თუნდაც იმისადინო ან მოიძიო მასალები და იყოს ასევე ანუ ეს რო არის გარო და წიგნები არ ეძებო, ჩემს უნდა იყოს მონიტორი, სადაც ჩაწერ და წიგნს ეძებ და ის ამოგიგდებს, ანუ ასე ვთქვათ, გეტყვის არის თუ არა ბიბლიოთეკაში. პირველ რიგში ძალიან მინდა რომ იყოს ელექტრონული ბიბლიოთეკა, იმიტომ რომ როდესაც მივდივართ და ბიბლიოთეკაში და გვინდა რომ თუნდაც ან პრეზენტაციაზე ვმუშაოთ, შვით გარემოში, წყნარ გარემოში, ჩვენ თვითონა წავიღოთ ეს ელექტრონული ნივთები, თუნდაც ტელეფონი, კომპიუტერი, პლანშეტი და მსგავსი, იმიტომ რომ იქ არ გვხვდება, იქ არ არის ეს ყველაფერი მოწყობილი იმისათვის, რომ ჩვენ ეს რესურსი მოგვცეს. ახალგაზრდებს ახალციხეში არსებული ბიბლიოთეკაც ძალიან მოსწონთ, თუმცა გვეუბნებიან, რომ წიგნს საცავში ზოგიერთი ნაწარმოები არ აქვთ. ზოგიერთის მხოლოდ ერთი ეგზემპლარია. ამბობენ, რომ ბიბლიოთეკაში მონიტორებიც არის დამონტაჟებული, თუმცა მათი გამოყენების შესაძლებლობა არ აქვთ. ჩვენ მიზეზების გასარკვევად ახალციხის მერიას დავუკავშირდით, მათგან პასუხის მიღებას ველოდებით. უკვე დიდი ხანია, რაც მსოფლიოში ბიბლიოთეკა მხოლოდ წიგნს საცავთან აღარ ასოცირდება. მაგალითად, ჩიკაგოს უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში 800 კვადრატულ მეტრამდე ტერიტორია მხოლოდ სამკითხველო სივრცეს ეთმობა, რომელიც შუშის გუმბათის ქვეშ არის მოწყობილი. გარდა ამისა, ოფიციალური ცნობებით ამ ბიბლიოთეკის მიწის ქვეშ საცავში 3.5 მილიონზე მეტი წიგნია შენახული, რომლის მოძიება რობოტების საშუალებით არის შესაძლებელი. იაპონიაში სეიკეის უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში სამკითხველო დარბაზებს ამ ფორმით შეხვდებით. იქიდან გამომდინარე, რომ სივრცეები იზოლირებულია და ხმაურისგან დაცულია, შესაძლებელია კითხვა, ასევე სხვადასხვა პროექტზე, კვლევაზე მუშაობა და დისკუსიების გამართვაც. 1945 წლიდან ფუნქციონირებს სამხრეთ კორეის დედაქალაქ სეულში არსებული საჯარო ბიბლიოთეკა, სადაც 10 მილიონზე მეტი ტომი ინახება. ბიბლიოთეკაში აგრეთვე დაცულია სამხრეთ კორეის ეროვნული საგანძური. სწორედ სეულის ბიბლიოთეკის მსგავსი ბიბლიოთეკა სურთ ახალციხელ ახალგაზრდებს. გარდა ამისა, ჩვენი რესპონდენტები მიუთითებენ წიგნის საჯარო განხილვის და თანამედროვე მწერლების მონაწილეობით ღონისძიებების აუცილებლობაზეც. ხშირად ხვდებოდა ხოლმე სხვადასხვა ინტერნეტში, სოციალურ ქსელებში კორეის დიდი უზარმაზარი ბიბლიოთეკა, რომელიც გამოირჩეოდა თავისი დიზაინით, გამოირჩეოდა თავისი წიგნების მრავალფეროვნებით. ძალიან დიდი თაროებია, სადაც არის უამრავი წიგნები, ძალიან დიდი არჩევანი და არის განთავსებული გამოყოფილი ადგილები, სადაც ადამიანებს შეეძლოთ რომ მოემზადონ, ისწავლონ და წაიკითხონ შვიდად. ზუსტად ასეც ვისურვებდი ახალციხეში. საჭიროა იყოს კლუბები, კითხვის კლუბი, ოღონ არა ისეთი, როცა როგორც ანუ ერთად რო კითხულობდეთ, არამედ უკვე წაკითხული წიგნის შემდეგ დატოვებული, ამ წიგნის დატოვებული ემოციები ერთმანეთს გავუზიაროთ, ვისაუბროთ ამ წიგნის შესახებ. ძალიან კარგი იქნებოდა ბიბლიოთეკებში საღამოები რო ყოფილიყო და ქართველი მწერლები ჩამოსულიყო, იმიტომ რომ ძალიან კარგი ქართველი მწერლები ყავს და მათთან დისკუსია ქონოდა. რამდენად განიხილავს ახალციხის მერია თანამედროვე სტანდარტებით ახალი ბიბლიოთეკის აშენებას ან არსებულის განახლებას? კითხობით მუნიციპალურ ორგანოს დავუკავშირდით, მათგან პასუხის მიღებას ველოდებით. თანამედროვე სამყარო დიდი ხანია ეძებს აუდიტორიასთან ურთიერთობების ახლებურ ფორმებს. მათ შორის ერთ-ერთ ინოვაციურ პროექტად შეგვიძლია Arbeiten in Europa დავასახელოთ, რომელიც არასტანდარტული ფორმით გასული საუკუნის 40-იან წლებში დაბადებული გავლენიანი ადამიანების ხმებს აგროვებს და ინტერვიუების სახით მსოფლიოს უნახავს. აქ შეგიძლიათ მოусმინოთ ქართულ ხელოვანებს, ელდარ შენგელაიას და ბესიკ ხარანაულს. სადღაც ქუჩის ბოლოსკენ ჰარის მოხალული ყავის სურნელის შეერია, ნამდვილი ყავის და არა გამარჯვების ყავის. ჯორჯ ორუელის 1984. Thank you.
Thank you.